kema sa efter tvergavige, am tsut kontrakti la dodadero. Amis gamo medavebian da am kontraktse absolut prota aravis dasknari qoro tsutia, kali რომელიც მიჩივის 9% მფლობელი. აი მის ქმარი, რომელიც განს მიიღო ეს 9%, მხოლოდ ეგეთ კონტრაქტებს დებდა. ეს იყო ერთადერთი წელი საგამონაკლისო, როცა ფინანსურმა სამსახურმა მითხრა, რომ ეს არის უმჯობესი. გოდიში, მაგრამ ეხა ყველა ფერში ნამდვილად არ ვერ გვევი და ფინანსები არ არის ჩემი ძლიერი მხარე. ხო? ანუ მაგისტრის არსებობს ფინანსური დირექტორი, რომ ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები მიაღებიეს. ხო, სწორია, მაგრამ ფინანსური დირექტორიც აბსოლუტურად მართალი იყო, იმიტომ რომ იყო სარისკო წელი და ჯობდა მოჭრილი თანხა, ვიდრე სამკითხაო მეტი იქნება ბიუჯეტის მიმართულებით. შუა წელში ჩვენ დავინახეთ, რომ ის რისკები, რომელიც არ არის და რომელსაც გვეშინოდა, არ არის. ამიტომ მოდი პირდაპირ გეტყვით. ინტერმედია ჩვენს მიერ იქნება დაკაჩებული. 13-14 გრადუსობა გამოიხედა პირდაპირ გეუბნებით. ანუ უთხარი, რომ ან ეს განსხვავება იქნება ჩვენთვის დაბრუნებული, ან მომავალს არ იქნება კონტრაქტი. ფული, რომელზეც ეს ხალხი ლაპარაკობს, დაგვიბრუნდეს 2016 წლის, ან მომდევნო წლის ზამთარში. რატომ ზამთარში? იმიტომ რომ ზამთარში ყველაზე მეტი ფული აკუმულირდება და ქონდათ ამის შესაძლებლობა. რა შეეხება ეხლა ამ ბინებს? Ну, ეს უკვე როგორი წელი კი არის, იცით? Ану, საზოგადოებას უნდა უთხრან, რომ გვარამია იპარავდა. აი, ეს არის უმძიმეს სიტელი ხალხის გადაკვეთა ჩვენთვის. და ამას ბიზნესის მე არ ვაპატიებ. ვიღაცის თუ შეიძლება წამება წითელი ხაზი, ვიღაცის შეიძლება გაუპატიურება, ვიღაცის პედოფილია, აი ჩემთვის არის კორუფცია. იმიტომ რომ ამის პატიებას ნამდვილად არ ვაპირებ, რას ვიზამ ამის საპასუხოდ შვიცაძე გეტყვით, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით ყველა საფუთი ამოღებულია ინტერმედიიდან. პირველი სესხის ხელშეკრულება, რომელიც მიიღეს ინტერმედიას და მეორე სესხის დაბრუნება ნატური, ანუ ორი ბინის სახით. რატომ ეცეს ინტერმედიას? იმიტომ რომ რუსთავიოში ფული ვერ იგდებოდა ხელფასები. ჩემი პირადი ფული მივეცი, სახლი გავყიდე, მივეცი ვასესხე ეს ფული. და დავიბრუნე სახლის სახით, იმიტომ რომ მე სახლი მჭირდებოდა. მე გავყიდე ეს სახლები, იმიტომ რომ ვერ დავაპროექტეთ როგორც მინდოდა, მე და ჩემმა პრობლემ. შესაბამისად, ну, ხო, რა ვიცი, გავყიდე. ეს არის თეთრი ძაფნაკერ, იმიტომ რომ ორივე საბუთი საქმეში აქვს. უბრალოდ უნდა ეთქვათ, რომ მე მოვიყარე. ოკეი. ომი გამოცხადებულია, ომი მიღებულია. აი ხო, ნახოთ, ვინ გაიმარჯვებს.